მინდა ერთი ვიდეო გაჩვენოთ, რომელზეც გესაუბრეთ უკვე და რომელიც ჯანდაცვის ასოციაცია მოამზადა. ასოციაციას ორი მთავარი კითხვა აქვს. პირველი, რატომ გაჩნდა კლინიკების მიმართ კითხვები, თუკი საწოლების რაოდენობა სახელმწიფო თავად განსაზღვრა და მეორე, რატომ არ სახელდებიან ბრალდების ადრესატი კონკრეტული კლინიკები. Ანდემიასთან ბრძოლის მიზნით საქართველოს ხელისუფლებამ კერძო კლინიკებისგან პირველად 2000 წელს იქირავა საწოლები. კლინიკების ბაზაზე ორი წლის განმავლობაში სულ 9200 საწოლი მობილიზდა. ასევე სახელმწიფომ გამოყო თანხა, რომელიც კლინიკებს მედპერსონალისთვის დანამატის სახით უნდა გადაეხადა. სახელმწიფო ტარიფი არ ითვალისწინებდა ცვეთისა და საპროცენტო ხარჯს, ასევე ძირითად საშუალებებს, როგორიცაა მაგალითად სასუნთქი აპარატები. აპრილიდან COVID-19-ის შემთხვევებმა საგრძნობლად იკლო და სიკვდილიანობის მაჩვენებელიც თითქმის აღარ ფიქსირდება. მალევე კლინიკების მიმართ გაჟღერდა ბრალდებები, რომ მათ სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი თანხები არასწორად დახარჯეს. შრომის ინსპექციამ და რეგულირების სააგენტომ კი კლინიკების შემოწმება აქტიურად დაიწყო. კლინიკების მისამართით შემდეგი სახის ბრალდებები მოვისმინეთ. საუბარი იყო, რომ სახელმწიფო 1700 წელს შემთხვევაში ცარიელ საწოლებს შეხდიდა თანხას. კლინიკების ნაწილი ექთმებსა და ექიმებს სახელმწიფოს მიერ გადახდილ დანამატებს არ აძლევდა. სქემა, რომლითაც სახელმწიფომ კლინიკებთან გარიგება დადო, ეწინააღმდეგება ამ ბრალდებების ლოგიკას, რადგან სახელმწიფომ თავად გადაწყვიტა თითოეული კლინიკისგან რამდენი საწოლი ექირავა. კლინიკებს წინასწარ სთხოვა წარმოედგინათ მკურნალობისთვის საჭირო თანხა და ეს ფაქტობრივი ხარჯით დაფარა. და რომ დაუშვათ, რომ საწოლების 40% ცარიელი იყო, კლინიკებს მაინც ჰქონდათ ხარჯი, რადგან სამედიცინო დაწესებულებებს ამ საწოლებზე სხვა პაციენტის მიღების უფლება არ ჰქონდათ. ამიტომ მისმის კითხვა, რატომ გაჩნდა კლინიკების მიმართ მსგავსი შინაარსის ეჭვები, თუ საწოლების რაოდენობა სახელმწიფომ თავად განსაზღვრა და თუ მეტი საწოლი იქირავა, ვისი პასუხისმგებლობაა? ასევე, რატომ არ სახელდებიან ბრალდების ადრესატი კონკრეტული კლინიკები? ამის ფონზე გაჟღერებული ბრალდებები ყველა იმ კლინიკას მიემართება, რომელიც პანდემიის დროს ცდილობდა კრიზისთან გამკლავებაში თავისი როლი შეეტანა. საჭიროა ჯანდაცვის სამინისტრომ საზოგადოებას მიაწოდოს ზუსტი ინფორმაცია. ეს ბრალდებები არ ვრცელდებოდეს ყველა კლინიკაზე და ამით არ ხდებოდეს სამედიცინო დაწესებულება. აქვე მოკლედ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ აზარაშვილმა თავის კომენტარში სამი ძალიან ძიმე დარღვევა დაასახელა, რასაც პირდაპირ აქვს გავლენა როგორც პაციენტების ჯანმრთელობასა და სიცოცხლეზე, ასევე მათ ჯიბეზეც, რადგან მინისტრი თავის კომენტარში სწორედ იმ სერვისებზე აკეთებს აქცენტს, რომელიც გადაცემის დასაწყისში მოუსმინეთ და რაშიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა გადასახადების გადამხდელთა ფულს იხდის. კერძოდ, ეს სამი მიმართულებაა ექიმებისა და ექთნებისთვის დანამატების არამიზნე ნობრივად გამოყენება, ინფექციის კონტროლი პანდემიის და მის შემდგომ პერიოდში და პანდემიის პერიოდში გადარიცხული საბიუჯეტო თანხების არამიზნობრივად ხარჯვა. გადაცემის ბოლო ბლოკში შევეცდებით, რაც შეიძლება ობიექტურად შევხედოთ ამ გამოწვევებს, რადგან გვესმის, რომ ჯანმრთელი მოქალაქე ის მთავარი შედეგია, რაც უნდა იყოს სისტემის და მისი ყველა მოთამაშის მთავარი ამოსავალი. თქვენ მოისმინეთ უკვე მინისტრის არგუმენტები, მოუსმინეთ კერძო სექტორს და ახლა მეთქვა ჩემს დღეისთვის ბოლო სტუმრებს, ჯანდაცვის სპეციალისტებს, შევაჯამოთ ის სურათი, რაც ამ დროისთვის გვაქვს. ჩემი მთავარი კითხვა ამ შემთხვევაში შემდეგია: ეს გაურკვევლობა, დაძაბული ტონი და ანტაგონიზმი სამინისტროსა და კერძო სექტორს შორის თავისთავად არის თუ არა პრობლემა სისტემის გამართულად და ეფექტიანად მუშაობისთვის? ალბათ ცოტა რიტორიკულია ეს კითხვა, მაგრამ ამ სექტორზე მუშაობისას თუ რამეს მივხვდი, ერთი აქ რიტორიკული კითხვები არ არსებობს და ყველაფერს დეტალური განმარტება სჭირდება. ანდრია ურუშაძე და ნინო მირზიკაშვილი არის ან ჩემთან ერთად, მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ნინო, მოდი დიაგნოსტირება მოვახდინოთ იმ სიტუაციის, რაშიც საბოლოო ჯამში, არამხოლოდ ახლა და არამხოლოდ მინისტრის ამ კომენტარით, არამედ ჯამში, რასაც ვაკვირდებით, ამოსავლად შეგვიძლია ალბათ უახლეს ისტორიაში 520 დადგენილება ავიღოთ, აი ამ პერიოდიდან მოყოლებული აღმოჩნდა თავად სამინისტროც, სექტორიც და პაციენტიც. გამარჯობა ელენე, მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. 520 დადგენილებიდან და შემდგომ პერიოდს თუ გადავავლებთ თვალს, რომელსაც COVID-ის პანდემია დაემთხვა, კი, საკმაოდ რთული პერიოდი გამოიარა ჯანდაცვის სექტორმა, ზოგადად სახელმწიფო მოქალაქეებმა. ეს არ იყო ჩვეული მდგომარეობა და ფორს-მაჟორი იყო, თქვენ ახსენეთ, მართლაც ზოგადად სექტორისთვის.
და მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ ყველაფერში არის, რა თქმა უნდა, კოლაბორაცია და თანამშრომლობა. თან იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ ქვეყანაში 80% დაახლოებით კერძო მართველობაშია კლინიკებისა და პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებების. აქედან გამომდინარე კოლაბორაცია და თანამშრომლობა ზოგადად მონაწილე მხარეებს შორის ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ პაციენტის კმაყოფილებაზე და ჯანმრთელ პაციენტზე გავიდეთ. რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში ჩვენ თვალს ვადევნებთ, არის რაღაცა გარკვეული დაძაბულობები, კლინიკები ითხოვდნენ გარკვეულ პერიოდში შეხვედრას მინისტრთან, ასევე სამინისტროს მხრიდან კეთდება მთელი რიგი განცხადებები, მაგრამ ბოლოს რაც მოვისმინეთ, ეს იყო კონკრეტულ COVID პანდემიას და COVID პანდემიასთან დაკავშირებულ დარღვევებს ეხებოდა კლინიკების მხრიდან. ეხლა ამას ამ კუთხით რომ შევხედოთ, ერთის ხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, სახელმწიფო დანხების მონიტორინგი და მიდევნება და ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია და აუცილებელიც არის, მაგრამ მეორე ხრივ თქვენს ხრივ გაჟღერდა კითხვა, რომ თუ კი ასეთი დარღვევები და ასეთი ჩავარდნები აღმოჩენილია, აუცილებელია დასახელდეს კონკრეტულად ის კლინიკები, რომელმაც გააკეთეს ეს დარღვევები. ეს უნდა ცნობილი იყოს როგორც სექტორში მომუშავე ადამიანებისთვის, ისე უბრალოდ პაციენტებისთვის და მოქალაქების, იმიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბრალდებაა, რაზეც ბატონი მინისტრის საუბრობს. ალბათ აქვს მას საფუძველი, ამისა ვერ გეტყვით, მაგრამ ისევ და ისევ უნდა დასახელდეს ის კლინიკები, რომლებიც ამ დარღვევებს და ამ გადაცდომებს და თუ ფინანსურ გადაცდომებზეა საუბარი, რა თქმა უნდა, სჩადიოდნენ მით უმეტეს COVID პანდემიის დროს, როდესაც ესეთი ფორს მაჟორი იყო ქვეყანაში. მაგრამ მე მაინც ვუბრუნდები თანამშრომლობას და ეს არის მნიშვნელოვანი კომპონენტი და მაინც როცა COVID-ზე ვსაუბრობ, სულ მინდა რომ მადლობა მოუხადო ჩვენს ექიმებს და ცოტა ბანალურად ჟღერს, მაგრამ სანიტრებს, მედპერსონალს, ზოგადად მენეჯმენტს, იმიტომ რომ ძალიან კრიზისული 2 წელი გამოიარა ჯანდაცვის სექტორმა, იყო რა თქმა უნდა ხარვეზები, ჩავარდნები, ვერ ვიტყვით რომ ყველაფერი რაღაც ისეთი პრობლემების გარეშე მიდიოდა, მაგრამ ზოგადად ფაქტია, რომ სისტემა მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, იმუშავა და ეს არის ზუსტად იმ კერძო სექტორის და იმ ექიმების ექნების საზოგადოებრივი ჯანდაცვის მუშაკების დამსახურება, რომლებიც ნამდვილად ველზე იყვნენ აი ამ თალ პერიოდში. სანდრო, მოგესალმებით. უნდა შეიქმნას თუ არა კონკრეტული პრეცედენტი იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კლინიკა მნიშვნელობა არ აქვს კერძოა, სახელმწიფოა, სჩადის დანაშაულს ამ შემთხვევაში, ის დაისაჯოს და პაციენტმა, მოქალაქემ გაიგოს, რომ აი ამ კონკრეტული დარღვევისთვის ესა და ეს კლინიკა დაისაჯა და რამეს აზიანებს თუ არა ზოგადი დამოკიდებულება და ზოგადი განცხადებები ამ თემასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ გასაგებია ვთქვათ ის არგუმენტებიც, რომ ვთქვათ ჯერ მოკლევა მიმდინარეობს, პირდაპირ ვერ ვიტყვით კლინიკების სახელებს და ასე შემდეგ. რა დანაშაულზეა საერთოდ საუბარი? მოდი აი დავსვათ კითხვა, ხო? მეც აი ნინოს საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ამ სისტემაში მუშაობის. რა სადანაშაულებენ, რომ თანხები იყო არასწორად გადარიცხული? ვინ გადარიცხა? სამინისტრომ გადარიცხა, არის საფუძველს დოკუმენტები საფუძველზე, რომელიც კლინიკებმა წარმოადგინეს, ხო? შეიძლება მაყურებელმა არ ეცის და როდესაც ეს თანხა გადაირიცხება, ეს წინასწარ გადარიცხულად ითვლება, მიუხედავად იმისა, რომ მომსახურების საფუძველზე ერიცხება. ამ შემდეგ სამინისტრო შეუძლია გარკვეული წლების განმავლობაში შევიდეს მისამართულობა და მიზნობრიობა ამ თანხის შეისწავლოს და მერე ეს თანხები გამოუქვითოს კლინიკას ყოველ შემთხვევაში, თუ ის რაღაცა არასწორად იყო გადარიცხული. თუ ამ შემთხვევაში ორივე მხარე დამნაშავეა, ის ვინც გადარიცხა, ხო, და ის ვინც თქვათ ამ გადარიცხვის დროს ან არასწორი დოკუმენტაცია წარმოადგენს, ან თქვათ რაიმე შეცდომას ჰქონდა ადგილი, ხო? იმიტომ რომ ხარჯების კონტროლი არ ევალება კლინიკას, ხარჯების კონტროლი ევალება სამინისტროს და მინისტრმა თავის პასუხისმგებლობაზე უნდა იმუშაოს და თავის თანამშრომლების პასუხისმგებლობაზე უნდა ისაუბროს, სანამ თვის გაიშვეს კლინიკებისგან. ახლა მეორე, არის თუ არა რომელიმე კლინიკა დამნაშავე? ვინ ადგენს ამას? სამინისტრო ვერ ადგენს ამას. საბოლოო ჯამში თვითონ მინისტრმა თქვა, რომ სასამართლო დავა მიმდინარეობს, ხო? საბოლოო ჯამში ორივე მხარეს თანაბარი უფლება უნდა ჰქონდეს წარმოადგინოს თავისი არგუმენტები და ამის შემდეგ სასამართლოს აქვს დღეს უფლება გადაწყვიტოს რომელი მხარე არის მართალი, სანამ თვის გავიშვერთ და ვინმეს დავადანაშაულებთ. მე უბრალოდ ერთ მომენტსაც მოგახსენებთ, სამწუხაროდ 2013 წელს იგივე ჯანდაცვის სამინისტრომ გააუფრას გააუქმა სამედიცინო მედიაციის სამსახური, რომელსაც სწორედ ამ დაგვარი დავების დროს სასამართლომდე არ უნდა მიეყვანა და მედიაციის ფორმით უნდა მოეგვარებინა დავები, რომლებიც გადამხდელსა და კლინიკას შორის არსებობს, ან პაციენტსა და თქვა კლინიკას შორის. სამწუხაროდ ესეთი სამსახური დღეს რო არსებობდეს, მაშინ ჩვენ გვექნებოდა პროფესიული ექსპერტულ დონეზე გაკეთებული დასკვნა და არა ის, რასაც დღეს ჩვენ ვისმენთ, როდესაც სამწუხაროდ მინისტრი გამოდის და თიჩუსერს კლინიკებისკენ და კლინიკები ჩამდგარი არიან თავის მართლების რეჟიმში, რაც არ არის სწორი. ესე არ ხდება მართვა სისტემის.
შეიძლება ის ვინც ფინანსური პოლიციიდან მოდის, უნდა პოლიციური მეთოდებით მართოს ჯანდაცვის სისტემა, მაგრამ ასე არ არის. ჯანდაცვის სამინისტროს თავისი ლოგიკა აქვს მართვას. ეს ლოგიკა უნდა ექვემდებარებოდეს ურთიერთ პასუხისგებლობას და ურთიერთ ვალდებულებებს. მონიტორინგი, შემოწმება, თქვათ, მე კონტრარგუმენტები მომყავს, თქვათ, რაც იგივე, თქვათ, ევექსის კლინიკის დირექტორის მოადგილისგან და ასევე იურისტისგან მოვისმინე, რომ თქვათ, ჯარიმები წინასწარ არის გათვალისწინებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თუ კი უფრო მაღალი არაკეთილ სინდისიერების ნიშნებს დაინახავს ჯანდაცვის სამინისტრო, მაშინ გადასცემს უკვე სხვა ორგანოებს იმისთვის, რომ ისინიც საუბარი სისხლის სამართლის დანაშაულზე. აქ არის საუბარი სახელმწიფო სახსრების მიზნობრივად განკარგვას. ერთი აროდესაც წინასწარ შეთანხმებით, მაგალითად თქვენ ქირავთ საწოლებს, ადგენ თითო საწოლზე გარკვეულ თანხას და მაშინ უბრალოდ რამდენი საწოლის გაქვთ ნაქირავები ამ ქირას იხდით, ხო? ეს არნიშნავს, რომ აუცილებლად საწოლი დაკავებული უნდა იყოს, ხო? ეს არის მზადყოფნაში საწოლი, რომელიც ამ შემთხვევაში სხვა პაციენტს ვეღარ ღებულობს და გარკვეულ თქვენ თუნდაც უნაზღაურებთ იმ ზარას, რომელიც ამის გამო კლინიკა ღებულობს. ხანძარი შეიძლება არ მოხდეს, მაგრამ სახელმწიფოს ფულს იმიტომ ხო არ უხდით, რომ აუცილებლად ხანძარია, ხო? იმ დროს ხანძარი იყო და ჩვენ დავა ასე ვთქვათ, დავჯავშნეთ საწოლები იმისთვის, რომ საჭიროების შემთხვევაში კრიზისის განმავლობაში თავისუფალი საწოლები ყოფილიყო. ამაზეა საუბარი? თუ ამაზეა საუბარი, არასწორია. მეორე ფორმა არის, როდესაც მომსახურების ანაზღაურება ხდება. ანუ წარადგენს კლინიკა გაწეულ მომსახურებას, ამას ამოწმებს სამინისტროს სამსახური, არის ან ჯანდაცვის სააგენტო შექმნეს და კიდე ერთი 6 სააგენტო შექმნეს ამის გარდა, რომელმაც ეს უნდა შეამოწმოს. და ეს შექმნილი ბიუროკრატია ხა თავისთავად უნდა გაამართლოს, იმიტომ რომ თვითონ რა პასუხისგებლობა აქვს თუ შეამოწმეს ეს დოკუმენტები, არასწორად გადარიცხეს თანხა. თქვათ, გადარიცხეს თანხა. აი, რას ნიშნავს არა მიზან შეწონილად ხარჯვა კლინიკის მიერ, ხო? არამიზნობრივი ხარჯვა რას ნიშნავს? რა გააკეთეს? რა საკუთარი თქვათ ფლოვმას რეაქცია? ეს ექნებს არ გადაუხადეს ეს ერთ-ერთი არგუმენტია, ეს ერთ-ერთი არგუმენტია. თქვათ, იგივე ავიღოთ დანამატების თემა, ხო? უნდა იცოდეს ჩვენმა საზოგადოებამ, რომ კონტრაქტი, შრომითი კონტრაქტი არეგულირებს ამ პირობას, მაგრამ თუ სამინისტროს უნდოდა დამატებითი, თქვათ, ანაზღაურება მიიღო, ეს არის მიზნობრივი ტრანსფერი, ხო, ბიუჯეტიდან. ეს მიზნობრივი ტრანსფერს მოყვება შემოწმება. მიიღო თუ არ, მაგრამ შემოწმება ხდება არა ერთი წლის მერე, როცა კოვიდი დამთავრდა უკვე. არამედ ერთი თვის შემდეგ, ორი თვის შემდეგ, როცა სტრაფად უნდა მიიღოს ანაზღაურება ადამიანს, რომელიც 24 საათიანი მუშაობს. თქვათ, ეხა გამოიგვიძა ამ ხალხმა და გადაწყვიტა შემოწმება, ხო? Ну, მათთვისაც ფორმალური. მეორე, თქვათ, არამიზნობრივი იყო. როგორ ეს რისაფუძველზე უნდა მომხდარიყო დანამატების? ეს იყო გამოსვლა რაღაცა სიტყვიერი რეკომენდაცია, ეს იყო კონტრაქტის ნაწილი, ეს იყო რაღაცა ბრძანება, რომელიც ამას არეგულირებდა. ჩვენ ხო ეხა მივეჩვიეთ საქართველოსში საუბარს ისე, რომ უსაფუძვლო საუბარი გვაქვს ამ დროს. ადამიანები ფაქტიურად ცდილობენ თავისი საქმიანი რეპუტაციის დაცვას, კლინიკებზე მაქვს საუბარი. ჯანდაცვის სამინისტრო ფიქრობს, იძახის, რომ კლინიკებმა დააშავეს. ვინ კლინიკებმა დააშავეს? ჩვენთან არის, რა ვიცი, რამდენიმე ასეული კლინიკა. ეს არგუმენტები არ მოხდა. რამდენიმე ასეული კლინიკა. აი, ჩემთან ორი კლინიკის წარმომადგენელი იყო, რომელმაც ასე, როგორც ახლა თქვენ თქვათ, იცავთ მათ საკუთარი თავი, თქვათ, ასე არ დაუკვირდა. მე იმას კი არ ვიცავ, რომელიმე მხარეს. მე ვიცავ იმ წეს, რომელიც არ არსებობდეს, იმიტომ რომ სამართლებრივ სახელმწიფოში არ უნდა იყოს სამინისტროსა და კლინიკებს შორის დამოკიდებულება, როგორც ბატონსა და ყმებს შორის. ეს უნდა იყოს თანასწორუფლებიანი, კონტრაქტზე დამყარებული, კანონზე დამყარებული, რეგულირებას დამყარებული. სამინისტროს ეხლა ყველანაირი უფლება აქვს ნებისმიერი ნორმა გააკეთოს, რაც უნდა სამწუხაროდ. იმიტომ არანაირი საზოგადოებრივი კონტროლი მასზე არ ხორციელდება. არანაირი დოკუმენტის წინასწარ განხილვა არ ხდება. ნებისმიერი ბრალდების დროს ჩვენ უკვე დასკვნებს ვიცდით. და არც ერთი დოკუმენტი არ არის გასაჯაროებული. კითხეთ ამ კლინიკებს, წაკითხული აქვს, რის საფუძველზე იყო ეს გამონათქვამები გაკეთებული. ეს დოკუმენტი გასაჯაროებულია? სამ საზოგადოებას აქვს საშუალება წაიკითხოს, რის საფუძველზე ხდება ამ კლინიკების, რომელი კლინიკების დადანაშაულება ხდება, რა თანხებზეა საუბარია და რა თანხები მოძრაობს საერთოდ და რა პერიოდზეა. აი, წარმოიდგინეთ, ესეთ ბუნდოვან, ხო, ასე ვთქვათ, რატო არის ესეთი მღურიე წყალი, როდესაც შესაძლებელია ყველაფერი გასაგება თითქოს საზოგადოებას ორივე მხარემ აუხსნას, რაზეა საუბარი, დამნაშავე დაისაჯოს და ვინც ეხა კეთილსინდისიერად იმუშაოს, წახალისდეს. როგორ შეიძლება ყველა დამნაშავე იყოს ამ ქვეყანაში ამ თავრობის პირობებში, ხო? კი ბატონო, ნინო,
ვთქვათ, მიყვებით თუ არა ბატონი ანდრიას ლოგიკურ ხაზს და იგივე არგუმენტები ვრცელდება თუ არა, ვთქვათ, აი იმ დარღვევაზე, რასაც ხაზს უსვამს სამინისტრო, რომ ვთქვათ, ინფექციის გავრცელების წყარო იყო როგორც პანდემიის დროს, ასევე პანდემიის შემდგომ პერიოდში. ზოგადად ინფექციის კონტროლი არ ახალი თემაა და ეს კოვიდამდე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს თემა და ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია სწორად ინფექციური კონტროლის ავადმყოფოებში, რაზედაც მეორე ძალიან დიდი წელი ავადობის და შეიძლება ითქვას რეჰოსპიტალიზაციის და გარდაცვალების მოდის. ამიტომ ის კონტროლი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია და ეს აუცილებელიც უბრალოდ ბატონო სანდრომ ახსენა ჩვენ არ ვიცნობთ ამ დოკუმენტს რის საფუძველზეც კეთდება ეს განცხადებები რომ თქვა რი კლინიკებში არ იყო დაცული ინფექციის კონტროლი. შეიძლება მართლა არ იყო დაცული, შეიძლება იყო დაცული, ან ჩვენ ასე თქვა ევიდენსი მტკიცებულება არ აქვს გარდა იმისა რომ ვისმენთ განცხადებებს ერთის რო სამინისტროს მხრიდან და როს რო კლინიკების მხრიდან რომელი მართლაც თავის მართლების პოზიციაში რეალურად არიან. ამიტომ საჭიროა მართლაც გასაჯაროვდეს ამაში ნამდვილად ვეთანხმები ბატონ სანდროს ეს დოკუმენტები რომ თუ კი არის გადაცდომები, თუ კი არის დარღვევები, ის კონკრეტული კლინიკები დაისაჯოს რაღაცა ფინანსური ჯარიმები არსებობს ხო მთელი რიგი სანქციების მექანიზმი რომელიც ნამდვილად რა თქმა უნდა უნდა დაწესდეს და ინფექციის კონტროლი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია იმისათვის რომ პაციენტის გაჯანმრთელება სწორედ და კარგად მოხდეს და მითუმეტეს კოვიდის დროს. აქედან გამომდინარე ისევ და ისევ საჯაროობა, თანამშრომლობა არის ის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაზედაც მეორე ურთიერთობა და ურთიერთპატივისცემა ყალიბდება რეალურად სექტორში მომუშავე ასე ვთქვათ მონაწილე მხარეებს შორის და მედიაციის სამსახურზეა საუბრობთ მან გამოგეხმაურეთ რომ ძალიან მნიშვნელოვანი სამსახური იყო, მე ვიტყოდი ჯანდაცვის სექტორისთვის, იმიტომ რომ აი ზუსტად ასეთი ტიპის დავებს, რომელიც სახელმწიფოსა და კლინიკებს შორის, კლინიკებსა და პაციენტებს შორის, პაციენტებსა და სხვადასხვა კომპანიებს შორის, ფარმაცევტულ კომპანიებს შორის, თქო სხვადასხვა მონაწილე მხარეებს შორის, თქო მთელი რიგი პრობლემები წარმოიქმნება და ეს სამსახური განიხილავდა და ასე თქო ჯანდაცვის ომბუდსმენს ვერ ვიტყოდი თქო, მაგრამ ასეთი ტიპის სამსახური იყო, ხო, არბიტრაჟი, რომელიც რომელსაც ევალებდა და ეს იყო დაჩქარებულ წესში, იმიტომ რომ სასამართლო პროცესი ყველა ვიცით რომ საკმაოდ გრძელვადიანია და შეიძლება ხა ეს დავა რომელიც თქოს კლინიკებმა რომ გვაქვს სასამართლოში წლობით გაგრძელდეს და არ იყოს არც მომგებიანი არც სახელმწიფოსთვის რა თქმა უნდა არც კლინიკებისთვის. ამიტომ მსგავსი ტიპის ნეიტრალური ბჭყალებში სამსახურის არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად სისტემისთვის იმისათვის რომ გაჯანსაღდეს ეს პროცესები და გაჯანსაღდეს ურთიერთობები მონაწილე მხარეებს შორის. ზიანდება თუ არა აი ამ დაძაბულობის გამო რომელიც რეალურად არსებობს სამინისტროსა და კლინიკებს შორის, თქვათ, რეფორმის სხვა მხარეებიც, მაგალითად, სიტყვაზე ვამბობ, ჩვენი ინფორმაციით დღეს ყოველ უნდა მოხდეს რაღაც შეხვედრა, თქვათ, DRG-სთან დაკავშირებით და DRG-ს სისტემასთან დაკავშირებით და ასე პირად საუბრებში მაშინ, როდესაც, თქვათ, ცოტა ხნის წინ, თქვათ, კონსენსუსი არსებობდა ფართო ამ სისტემის შემოღებასთან დაკავშირებით, დღეს უკვე, თქვათ, კითხვის ნიშნები უფრო მეტი ისმის, ბუნდოვანებები უფრო მეტია. პროცესი ზოგადად ეფექტიანობა სისტემის ზიანდება თუ არა აი ამ დაძაბულობით? თავისთავად რა თქმა უნდა ზიანდება, თქვენ DRG ახსენეთ და აი DRG-ს დანერგვას ნამდვილად ჭირდება გამართული და კარგი თანამშრომლობა სექტორის მხრიდან და სამინისტროს მხრიდან. სხვანაირად ვერ აეწყობა ეს დაფინანსების ეს სისტემა და ვერ იქნება წარმატებული. თუ არ იქნება ეს ყველაფერი გამჭვირვალე და კიდევ ამბობ ურთიერთ თანამშრომლობაზე. როცა დაზიანებაზია საუბარი ხახა ესე ცოტა ესეთია, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც პაციენტი და მომხმარებელი ზიანდება ამ ყველაფრისგან. რეალობა ეს არის. და ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი აისახება რიგით მომხმარებელზე. რომ ის კერძო კლინიკაც იპოვის რაღაც გამოსავალს, ის სამინისტროს თქვათ მთელი რიგი არ ვიცი ხშირად გვინახავს ცვლილებებია და რეალურად ზიანდება ისევ და ისევ მომხმარებელი და პაციენტი, რაც ყველაზე ცუდია. სანდრო, რა მოლოდინი გაქვთ ზოგადად ამ პროცესთან მიმართებით ისევ კოვიდ დარღვევებს რომ მივუბრუნდეთ და რით შეიძლება ეს განიმუხტოს, ან აი რას ხედავთ ანუ ამ ბუნდოვან გაურკვეველ სურათში, რომელშიც სამინისტროც აღმოჩნდა და კლინიკებიც აღმოჩნდა? და გითხრათ რა თანაბარ პირობებში არიან სამისტო და კლინიკა კლინიკები. კლინიკებმა იმუშავეს, კლინიკებმა მოახერხეს უამრავი ადამიანის გადარჩენა. მათ მადლობა უნდა უთხრათ ამისთვის. მაგრამ დღესაც სამისტრო აკეთებს, რეალურად ხდება მთლიანად ამ დარგის დისკრედიტაცია. პარალელურად ხდება მაქსიმალურად ფიქრობ ერთ პიროვნული გადაწყვეტილებით ფასების დადგენა, რომელიც ხშირ შემთხვევაში დასაბუთებულად დარგისგან გვესმის რო არის წამგებიანი კლინიკებისთვის
და სიტყვა წამგებიანი ფინანსურ მხარეს არ გულისხმობ. პირველ რიგში გულისხმობ წამგებიანს ხარისხთან მიმართებაში, პაციენტის უფლებების დარღვევასთან კავშირებით და ინფექციის მართვა აღნიშნეთ, ხო? ინფექციის მართვა, რომლის ტექნიკური რეგლამენტი აქვს სამინისტროს გამოქვეყნებული, ხარჯტევადი სამსახური. ანუ აქ დამატებით სერიოზულ ხარჯებთან არის დაკავშირებული. მარტო პანდემიის პერიოდში არ გულისხმობ, რომელსაც არავის არ აუნაზღაურებია ის დამატებითი რეგულაციებთან დაკავშირებული ხარჯები, რაც კლინიკებმა თავისთავზე აიღეს. ზოგადად ინფექციის ხარჯვა გულისხმობს, რომ უნდა ჰქონდეთ გამართული ლაბორატორიული, მათ შორის მიკრობიოლოგიური, უნდა იყოს გამართული, ასე ვთქვათ, კლინიკური პროტოკოლები, რომელსაც პირველ რიგში პერსონალის სწავლება ჭირდება, ხელის დაბანიდან დაწყებული, დამთავრებული, ვთქვათ, ნებისმიერ იმ პროცედურასთან, რამაც შეიძლება ზიანის, მათ შორის ვთქვათ, იგივე ანტიბიოტიკო რეზისტენტული ვთქვათ შტამების და ვთქვათ მიკრობების გამოვლენაზე ზრუნვა, ხო, იზოლირება, სწორი ვენტილაციის მოწესრიგება, საკმაოდ ხარჯიანი და გრძელვადიანი პროცესია. ესე არ არის, რომ ვთქვათ, მე შენ გიბრძანებ და შე უნდა გააკეთო. ეს არის პროცესი, რომელსაც უნდა განვითარდეს ჩვენი ჯანდაცვის სექტორი. არ შეიძლება, რომ ჩვენ იმის გამო, რომ მე მინისტრია და რასაც მინდა გავაკეთებ, ხო, რაც ახლა ტოტალიტარულ ქვეყნებისთვის გასაგებია, ხო, და ერთ იმას მოგიყვებით, მოკლე ამბავს თუ შეიძლება, ხო? ერთ-ერთი ყოფილი საბჭოთა ქვეყნის, ასე ვთქვათ, ესეთ ქვეყნის, სადაც ერთი კაცის გადაწყვეტილებაზეა ყველაფერი დამოკიდებული, ჯანდაცვის მინისტრმა მითხრა, რომ ჩვენთან ყველაფერი უფასო არისო და როგორ მოახერხეთ მეთქი, მეც ახლა გულწრფელად ვკითხე და როგორ მოახერხეო და ბრძანება გამოვეციო. აი, ვინც ფიქრობს, რომ ბრძანებით შეიძლება რაღაცების მიღწევა, ხო? როდესაც არასაკმარისი რესურსი, არასაკმარისი თანამშრომლობა, არასაკმარისი კვალიფიკაცია გამოშიგნულია დღეს ჯანდაცვის სამინისტროს, შეხედეთ მის ორგანიზაციულ სტრუქტურას. რამდენი კვალიფიციური ადამიანი დარჩა? რა სტრუქტურული ერთეულები არსებობს, რომლებიც უშუალოდ ამაზეა და რამხელა ბიუროკრატია არის კიდე ამ სისტემაში და რამდენ ადამიანი დასახდა იმის გამო, რომ ვიღაც ნათესავია, ვიღაცის ცოლია, ვიღაცის მეგობარია და ღმერთმაიცის საიდან არის არანაირი გამოცდილებით, ხო? როგორ შეიძლება ამ პირობებში შეიძლება რაღაცა პერსპექტივას მივახციოთ, მაგრამ ნუ ძალიან იმედი მაქვს, რომ ეს ჩვენი სექტორი, ჩვენი ექიმები, ისევ ექთნები, ადამიანები, რომლებიც ამ სექტორში მუშაობენ, ამასაც გადაიტანენ, იმიტომ რომ ისეთი წლები გავიარეთ ჩვენ და ისეთი ძიმე პერიოდები გავიარეთ, რომ ამ პერიოდსაც გაუძლებთ დარწმუნებული ვარ და განვითარდება ჩვენი მედიცინა, როგორც ვითარდებოდა აქამდე, ყველაფრის მიუხედავად. ყველაფრის მიუხედავად. ძალიან დიდი მადლობა ნინო მირზიკაშვილი, ანდრია ურუშაძე იყვნენ ჩემთან ერთად.